Seu Arias. Ну პირველში იმას რომ ძალიან დიდი მადლობა უნივერსიტეტს რომელიც ყველაზე უფრო ხალხგასმულად ვამბობ ყველაზე უფრო სისტემატიური მომწოდებელია ნიჭიერი პერსონაჟების და მონაწილეების ამ ქვეყნის ყველაზე უფრო რეიტინგული შოუისთვის ნიჭიერისთვის მადლობა სეუს პირველ რიგში მადლობა რუსკარაზე არა არა არ დამთავრები არ დამსრულებია ვანიკო მისმინე ხოლმე შინა არსაც უსმინე ხოლმე მარტო პირის მოძრაობას ნუ უყურებ. მე მგონია რომ ეს საინტერესო ამბავია, რასაც ჩვენ ხედავთ, იმიტომ რომ ეს არსად არის სწავლება, ეს თქვენ თვითონ უნდა მოიგონოთ, გააკეთოთ გრაფიკა და შემდეგ განახორციელოთ. ამიტომ მგონია რომ მიუხედავად იმისა რომ იყო უზუსტობები, შეიძლება ამის უფრო მეტად განვითარება და ასე შემდეგ ამ ყველაფრის მიუხედავად გონია რომ ეს არის საინტერესო, ეს არის ახალი, ეს არის ის რაც არსად არ არის თქვენია და მგონია რომ თქვენ იმსახურებთ იმას რომ კიდევ ერთხელ მოგცეთ შანსი, ოღონდ ამაზე უფრო კარგი უნდა გვაჩვენოთ იმ ვითარებაში თუ იქნებით ფინალში. აუცილებლად ძალიან კარგია, საინტერესოდ გამოიყურებით, რაც თავარია. მადლობა. რუსკა პირველ რიგში მინდა მართლა მადლობა უთხრა სეუს, ესეთი ორიგინალურები რო ხართ ყველა და მე ძალიან მომეწონა, ძალიან ლამაზი იყო ეს ყველაფერი, ძალიან კრეატიული იყო ეს, კრეატიული იყო ეს ყველაფერი და ბრავო კიდევ ერთხელ, მაგრები ხართ ძალიან. ნანუკა? რომო ფაკულტეტებზე სწავლობენ? ბატონო? ჟურნალისტიკა? ჟურნალისტიკა. თქვენ? ბიზნესი. და თქვენ? ბიზნეს. ძალიან მაგარია, იმიტომ რომ ეს არ არის თქვენი პროფესია. იმის მიღმა, რასაც აკეთებთ, აპლოდისმენტები. ამიტომ გასმაგათ უფრო დასაფასებელია, რასაც აკეთებთ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ განსაკუთრებით ნიჭიერისთვის მოინდომეთ და ამის მიღმა სწავლობთ. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ეფექტური დასაწყისი იყო ახლა ამ ტურის და მე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ თქვენ რა ნახევარ ფინალში გადაგიყვანეთ. ახლა უკვე ჯერი მაყურებელზეა და მე მაქვს ამ მაყურებლის იმედი.
მადლობა ჟიურის მაყურებელს კი მიუმართავთ უკსურთ ეს არაჩვეულებრივი ჯგუფი იხილოთ ფინალში მაშინ ეხლავე ამისათვის უნდა იყოთ მობილური ტელეფონები და დაურეკოთ მათ ნომერზე 093-333-1 და აპლოდისმენტებით გავაცილოთ. So, Aries!